მოგესალმებით, დადგა ოქროსფერი ოქტომბერი და ჩემთვის ეს თვე გოგრასთან ასოცირდება. Ტრადიციულად სახლს და სტუდიასაც ვრთავ გოგრებით, თუმცა მას მხოლოდ დეკორაციისთვის არ ვიყენებ. მთელი თვის განმავლობაში გოგრას ვიყენებ სხვადასხვა კერძში და დესერტებში. ეს სეზონი ისე არ ჩევლის ხოლმე, რომ ჩემი საყვარელი გოგრის და შავი შოკოლადის ორცხობილები არ მომამზადო და სწორედ ეს რეცეპტი მინდა რომ გაგიზიაროთ დღეს თქვენ. ორცხობილების მომზადების დროს კი გამოვიყენებ ბარამბოს შავი შოკოლადის ფილას, რომელიც შეიცავს კაკაოს 68%. მოგეხსენებათ შავი შოკოლადის მდიდარი არომატი, განსაკუთრებით თუ ხდება დესერტებს და თან ნაკლებ შაქარს შეიცავს. ინგრედიენტები უკვე გამზადებული გვაქვს, მოდით დავიწყოთ ახლა მზადება. აქ მაქვს გამდნარი კარაქი, რომელსაც მოვათავსებ ღრმა ჯამში და დავუმატებ ყავისფერ შაქარს. დავამატოთ გოგრის პიურე, კვერცხის გულს, კვლავ ურევთ. ურევთ ყველაფერს. და რა თქმა უნდა, მთავარი მისია ეკისრება სუნელებს. დარიჩინი, მუსკატის კაკალი, ნუ ეს გარდაუვალი არის, როდესაც ვამზადებთ შემოდგომაზე დესერტებს. აქვე მაქვს გამაფხვიარებელიც და ჩაუშვათ ყველაფერი ერთად. თავბრუდამხვევის სუნელით. არ დაგვავიწყდეს ვანილი. ექსტრაქტს გამოვიყენებ. ფქვილის დროა, ნელ-ნელა ჩავამატებ. არ მინდა რომ გამაგრდეს. მე გვიანი რომ არ იყოს. ამიტომ თქვენს ჩემსავით მოიქეცით ხოლმე, გირჩევთ. აი, ესეთი ცომი მივიღეთ. ესე შეიძლება რომ მიირთვათ. და ახლა შოკოლადის დროა. დავანაწევროთ. ავიღოთ. და მოვაყაროთ ცომს. ცომი გამზადებულია. ახლა ჩართეთ ღუმელი 180 გრადუსზე და ვიდრე ღუმელი გახურდება, მანამდე შედეთ ეს ცომი მაცივარში, ცოტა უნდა გაცივდეს და ისვენოს და შემდეგ მზად იქნება გამოსაცხობად. ხო გავს კარამელის ნაპინს. ეს ერთი. სადი შეჭამთ ახლა ესეთ ორცხობილებს, ვერსად გამორიცხულია. ისო გავშინჯო. ფუმფულა. გაცივდება კიდე პრობლემები იქნება, მაგრამ ახლა ძალიან კაია. ესეთი იყო ოქტომბრის პირველი გოგრის რეცეპტი. იმედი მაქვს რომ მოგეწონებათ და თქვენს მოამზადებთ. დროებით, გემშვიდობებით.